Wisi ვლაპარაკები? გიორგი ლიფონავას, ილია ბეკოვას 10-აცმეტში. მსახიობს თუ რეჟისორს? ორივეს. Crash-ი გაგიგიათ ესე? კი, რა თქმა უნდა. ეიცით რომ ახლა ძალიან ბევრი ადამიანის crash-ი გახდით, ამ როლი. არა, არ ვთქვა. წერილი არ მიგიღიათ, არ არსებობს. ქვეყნის წევრი. კი, მე მიღია. გვიან მოვა, შეეუნები, ნახე. გვიან მოვა. გვიან მოვა. აქ არის პაუზა, თმა გაიშალოს. ხო. აქ უკვე ხო, მინიშნება რომ რაღაცა ხო, გაიშალა. თუ კიდე შეიძლება ეს თმები რომ გაიშალა, აქ შეიძლება ის კენთმები რაღაც მოუფე, მოეფერე. და ეგ მუსიკა უთხარი შეიძლება. ამ ფოტოს საკუთარ კინოში. შევთხოვთ. და ეგ სცენარისტების ხალხით. რაღაცნაირად მომეწონა ეს როლი. რატომაც არა. თან გადაღებაზე სულ ვარ მე. და ადვილი იყო ჩემი გადაღება. ხომ არ შეხვეწები მითხარი რა მე აღარ მეცინება ანდრო. ხო, მითხარი. გეხვეწები. ალო? ილია კი მომელანო ვარ. ხო მელანო რა ხდება? აუ გეხვეწები მოდით რა ანდროა წუდად. მელანო დამშვიდი რა ხდება? აუ მართლა ძალიან წუდად არის გაჩშებულია და არაფერს არ მეუბნება გეხვეწებით. მალე მოდით გითხო. რაღაცა იპოვე კადრის ანდრო რა. კაი, კაც. მსახიობია ისე არა. არა, მსახიობი. 15 წელიწადში ერთხელ ვამაშობ რა, აგრე გამოდის. ხო, სიმართლე როგორ მნიშვნელოვანია ხო? ხო, სიმართლე როგორ მნიშვნელოვანია ახლა. ტექსტი ცოტა მიჭირს ხო? ხო. იცი რა, გააჩნია როგორ ვარ კონცენტრირებული რა და როცა რეჟისორი ვარ, რეჟისურაზე ვარ კონცენტრირებული ხოლმე და იქ ვაკლებ და ცოტა თუ ვაკლებ კონცენტრაციას, მაგას მოვიწყდება ტექსტი. აი, რომ აღარ არის ასე გეყოფა. აი, ეს ამოდგომა შეგიძლია. არა, რო ადგეს. ვაფშე ადგეს? აუ. იდიოტი ხარ, გული გავიწყე. აქედან დაждები კი ბატონო ჯობია. აქ მივარ კავკაი. არა, ეხლა უცემდა. არა, შეიძლება ეს. იქ კარგი იყო, ხარზე მიტყმა. ეს გადაგიყო. დგახარ რა მეიხურა კარეთ, გამდგავართ. მე გეტყვი როდის დაბრუნდეს ანდროს. რო წევხარ. თან ეს გაქვავებულიც ხო არის? ამას ახლა დაძაბულია კუნთები? სადაც რასაც უზავი ქუჩერდება. აინახე ხელს რა უწევ. ხო, ვიცი, დაძაბულია კუნთები. ჯერ სახე თვალებს ჩავხედავ. ეს ხო, ეს რაღაცა გუგებით ჩამოუწიოს რა. ანდრო. გეხოწები, ნუ მეხუბრები რა. და ეგრე ურეკავს ხო აქვე? ტელეფონი შენი აქ არის ხო? სახეში კარგად შემომავლო. მელანო რა გჭირს დამშვიდი. და რას ვიზახი? გთხოვთ, ანდროა ცუდად, ძალიან ცუდათაა, გაშეშდა და არ მელაპარაკება. გთხოვთ, გეხვეწებით გთხოვთ. აუ აი ფინალია, ეგ და ისე გააკეთე, რა ცოტა ექსპრესიულად. აი ორივე ხელი მოკიდე და აი მან წერია რა ყოლყაზე მიდება სტილობს, ხო? აი და უცებ მივხვდი რომ რაღაცა ხდება და გავუშვი. აი ესე უნდა ქნა. რა გჭირს? ხო, ანუ ანდროა ცუდად, ძალიან ცუდადა მე ვთუმეორებ, რომ ანუ პოსტა ცუდად კი არ არის და რაღაცა. ანუ რაღაც ისეთი ჭირს, რომ ვერ გავიგე. ვერ მივხვდი, დაპანიკდი. აი ეგ უნდა კონტექსტი ეგ არის. რუსკა? ილია იქ მოგეხვეწები დროზე მოდით რა. რომელი ხარ? რაკაც. მელანო ვარ, უნდა მითხრა. კაც. Vapshe თავიდან? არა, რა თავიდან ვერ მოვასწრებ. ოთახში რა შედის? კარგი. კარგი ხარ. გვაქვს. საღო ყველა. აი ხო ბოლო ეპიზოდს ვიღებთ პირველი სეზონის, ანუ სწორედ მე-3 სეზონის, მაგრამ ბოლო ეპიზოდი უფრო ვიღებთ კინოში თუ პრემიერა? პირველი სანამ მივეჩვევით ამ ბავშვს ერთმანეთს, კადრებს რაღაც თავიდან უფრო ჭირს. Ეხლა ისე ვარ გაწაფულები რომ არ ჭირს. ეს იყო ჩემი ფიქრი რა, ხო, სერიალი არ ყოფილიყო და კინოსთან ახლოს ყოფილიყო. Სადაც მიდიხართ უფრო დიდ კინომდე მეგონი. Იცით რა არის? ხაი გურა მეთქვა რა, პაუზით მივხვდი ხო, რა, როგორც ბაზარი როგორც მოითხოვს ისე ვარ ჩვენც რა. დაჯერობით დიდ კინოს პატარა და ღარიბ ქვეყანას დიდი კინოს გადაღება უჭირს. მაგრამ მე თქვენი ადგილი დიდ კინოში ხო რა ვფიქრობ? ძალიან მიხარია თუ ასე ფიქრობთ თქვენ. დიდი სიამოვნებით გადავიღებდი კარგ კინოს. სიჩუმე? დამეხვალდებით და მუსიკით. დამიტყაბეთ ხვალდებით. ერთად ამბავთ მიპასუხეს სწრაფა და სილამით. ანდროზე დაწყვეტილი ხარ? კოცები მიშოვანი ახასიათებს. არ ვიცი, არ მითხოთ შენს არაფერი და ჩვენ ერთმანეთს ყველაფერს მეუბნებით. აი, გავუშვებ ეს დაფიქსირებულებას, მე და შენ ერთად გადავხედეთ და ხო, და დააწევინებს. გასაყვარია სასწაულს. რამე ხოლოა? სტუდენტები ყავთ. არა, საერთაშორისო და ფიქრობ მაგაზე რომ ვიყოლი. ამ ახალგაზრდობასთან დიდი შემოვლით ვიერთვიერთებდი. თან It's a ratio of children, it's how about Ariga's Dilly did not sell it. I did Hanesh, I imagine Patarebi, and I Rax issued this Paushevi, Zita to order the organizer, and I had to tell Telegavi. Chambers Takarevi Shuli. I don't know. იმედი მაქვს კი ალბათ დავდასმენო. ახალგაზრდებს ვთხოვდი პირველ რიგში დიდ მადლობას, რომ აი ესე დაიცვეს მართლა მათ ძალიან დიდი დამსახურებაა, რომ დაიცვეს ჩვენი ქვეყანა. ჯერჯერობით დაიცვეს დროებით, ამწუხაროდ. და ჩვენი ქვეყანა რუსეთში პირდაპირ შეყვანეს. არა, ხო და აი მას ვერა, ხო, აი ეს ახალგაზრდები უკვე მიხვდნენ რა რაში რა მდგომარეობს და დაგიჭირეს კიდეს. მეც იქ ვიდექი, ხო. და დამიჭირეს ოხრე. სასაცილო იყო ის, როცა მიჭერდნენ ეს პოლიციელები ერთმანეთში იხსენებდნენ ჩემი წოლის დაკარგების ეპიზოდებს. აი, ბაქარა და თენგო და რაღაცები ეს ხორცი. იცოდნენ ვინ დაიჭირეს. კი, მე ასე ვფიქრობ და 18 წლის რო იყო სასწაული. ჩემს მეგობრებთან ერთად გადავაგდებდი ამ მთავრობას. აი ეს მესიჯი ახალგაზრდობას. მე არ ვაკვირდებ ცხოვრება. და ესე, ღირსეულად ვაპირებ. და რა ესე მონობით. იცი საიდან, აი რო ეცემა რა და შენ იყავი მელანოზე. ყურადღებით? რო, ხო, აი რო იცინის. 2 პირდაპირ სიცილიდან. ხო. ხოდა ჩემთან ძალიან იდიოტი ხარ. გამოსვლიდან რა, კაც მოდი კიდე გავკეთოთ. გასაპირებთ კიდე. გაგტრანე დიდი გე. ეხლა ჯერ დასვენებას და მე მეგონი მეორე სეზონის გადაღებას მოგვიწევს. ისე უყურებთ ხოლმე საკუთარ კინოს. ეხლა უფრო ნაკლებად. და თავიდან ხო უფრონეულობდი კი. ძალიან კრიტიკული ხარ რაღაცნაირად ესე მგონია საკუთარ თავთან ცდები. კარგია თუ ესეა ხო. მე მისი აზრი გაინტერესებდა. ჯგუფის და ჩემი მეუღლის. და რა არის ყველაზე მომხიბვლელი ამ პროფესიაში ორივეზე? რომელში? თავი რომელშიც ერთშიც და მეორეშიც. ამ პროფესიაში მომხიბვლელი შემთხვევა არის ის რომ მიყვარს და ვიპოვე ის საქმე რაც მიყვარს, შეიძლება მე შემიყვარდა რომ ვიპოვე, მაგრამ თავარია რომ ეხლაც კი ბავშვებით მიხარია რომ გამოდის. ცოტა რუტინაში გადადის ახლა ამდენი წელი ერთ ეგ ვიყავდა. მაგრამ ნუ ეგ სიყვარული არ ქრება ალბათ რა. ხო, ბლიცი ინტერვიუ გამო. ხო, იმიტომ რომ არ მიყვარსო და ლაპტოპი. ხო, კარგია მე ეს მომწონს, ეს ასწორებს.